ცნობით პატიცემულო ქალბატონებო და ბატონებო. Მადლობას მოგახსენებთ Tengiz Amirejibi სახელობის საერთაშორისო მუსიკალურ ფესტივალზე მოგზანებისათვის. Ამ ფესტივალის შექმნის იდეა Tamar Lichels რამდენიმე თვის წინ დაებადა. Იმ დროს ჩვენთვის ყველასათვის საყვარელი მაესტრო ბატონი გიზი ცოცხალი გახლდათ. Მოგახსენებათ როგორი მორიტებული პიროვნება იყო ბატონი გიზი. Როდესაც თათამ განდო ბატონ გიზის იდეა რო ფესტივალს მისი სახელი ერქმეოდა, ბატონი გიზი საოცრად უხარხულად გრძნობდა თავს, თუმცა გულის სიღრმეში საოცრად უხაროდა. ჩვენ ყველა დეტალი ბატონ გიზისთან ჰქონდა შეთანხმებული. ბატონი გიზი მოუთმენელი ელოდა ნებისმიერ სიახლეს ამ ფესტივალთან დაკავშირებით, ყველაფერში ჩახედული იყო და რჩევებს გვაძლევდა. Და ბატონი გიზი საოცრად ბედნიერი იყო, როდესაც გაიგო რომ ფესტივალს მხარს უჭერდა კულტურის სამინისტრო. Მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა გადაუხადო კულტურისა და ცეკთა დაცვის სამინისტროს იმ საოცარი მხარდაჭერისათვის და გვერდში დგომისათვის. Კულტურის სამინისტროსთან ერთად დიდ მადლობას ვუხდით TBC ბანკს, რომლის წყალობით გამოიცა Tamar Lichels წიგნი Tengiz Amirejibi-ზე. Ნებისმიერ მსურველ შეუძლია ამ წიგნის შეძენა კონსერვატორიის დიდი დარბაზის ფოიეში ფესტივალის მსვლელობისას. დიდი მადლობა ქალბატონ მანანა დოიჯაშვილს იმ საოცარი მხარდაჭერისათვის, რომელიც მან გამოიჩინა ჩვენდამი პირველივე წუთიდან, როდესაც გაიგო ამ ფესტივალის ჯერ მხოლოდ იდეა. Აგრეთვე დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, რომელიც გვერდში გვედგა და გვეხმარებოდა. Ამ ფესტივალი ჩვენ გვინდა უკვდავყოთ ბატონი გიზის სახელი, რომელმაც მთელი ეპოქა შექმნა ქართულ მუსიკალურ კულტურაში. Მიუხედავად იმისა, რომ ბატონი გიზი დღეს ჩვენთან ერთად ფიზიკურად არ იმყოფება, მე დარწმუნებული ვარ, რომ მისი სული აქ ტრიალებს. Აქ იმყოფება მისი ოჯახი, აქ არიან მისი მეგობრები, აქ არიან მისი საყვარელი მოწაფეები, რომლებიც თქვენს წინაშე სწორედ ბატონი გიზის რეპერტუარით წარსდგებიან. Მე მინდა თითოეულ მათგანს დიდი მადლობა გადაუხადო იმ საოცარი სიყვარულისთვის, სითფოსთვის, ერთგულებისთვის, რომელსაც ისინი იჩენდნენ და იჩენენ ბატონი გიზის მიმართ. საღამოშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა ყველას მობრძანებისთვის. დღევანდელი დღე ჩემთვის რადიკალურად განსხვავებული ემოციებითაა სავსე. ერთი მხრივ ეს არის უზომო სიხარული იმის გამო, რომ დაარსდა ფესტივალი, რომელიც ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი სათაყვანებელი მუსიკოსის Tengiz Amirejibi-ის სახელს ატარებს. მეორე მხრივ კი ის უდიდესი ცევდა, რომელიც მის დაკარგვას ახლავს თან. Წელს ფესტივალი მხოლოდ ორი დღე გრძელდება, მაგრამ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მომავალში მისი მასშტაბი გაიზრდება და უფრო მრავალფეროვანი გახდება. მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ფესტივალმა მოიცვას მუსიკის ყველა სფერო, იქნება ეს საფორტეპიანო, კამერული, ვოკალური თუ სხვა. ასევე, რა თქმა უნდა, ქართული მუსიკა, ეს გარდა იმისა, რომ ხელშეუწყობს ქართული მუსიკის პოპულარიზაციას, სიმბოლურად ისევ და ისევ დაკავშირებული იქნება, რა თქმა უნდა, ბატონი გიზის სახელთან, რადგან თვითონ იგი იყო ქართული მუსიკის დიდი პროპაგანდისტი და, როგორც მოგეხსენებათ, არაერთი ქართული ნაწარმოების პირველი შემსრულებელი. Რაც შეეხება დღევანდელ პროგრამას, ჩვენ ყველამ შევარჩიეთ ნაწარმოებები, რომელიც გვაკავშირებდა ბატონ გიზისთან. ესა ნაწარმოებები მისი რეპერტუარიდან, ნაწარმოებები, რომელიც მასთან გაგვივლია. ჩემთვის პირადად ეს არის უკანასკნელი ნაწარმოები, რომელიც მან მომისმინა. მართალია, აქ უკვე ითქვა, მაგრამ არ შემიძლია კიდევ ერთხელ საგანგებოდ არ გამოხატო ჩემი დიდი მადლიერება კულტურის სამინისტროს მიმართ, რომლის მხარდაჭერის გარეშეც ეს ფესტივალი არ შედგებოდა. დიდი მადლობა ქალბატონ მანანა დოიჯაშვილს, რომელიც პირველივე დღიდან მხარში გვიდგას და ყველანაირად გვეხმარება. Უღრმესი მადლობა, რა თქმა უნდა, თბილისის სახელმწიფო კამერულ ორკესტრს, საქართველოს სიმფონიეტას და გიორგი თათულაშვილს, რომლებიც ხვალ ჩვენთან ერთად მიიღებენ მონაწილეობას ფესტივალის დასკვნით კონცერტში. ეხლა კი სცენაზე მინდა ვთხოვო კონსერვატორიის რექტორს, ბატონ რეზო კიკნანძეს. საღამოშვიდობისა, თვითონ საზოგადოება, თვითონ თათა, პირველ რიგში შენ და მერე ჩვენ ყველას ვულოცავ ამ ფესტივალის დასაწყის, ამ ფესტივალის დაარსებას, რომელიც ატარებს ჩვენი უსაყვარლესი პროფესორის და უდიდესი ქართველი მუსიკოსის სახელს.
Artski vici, Russia izleba, იყოს იმაზე დიდი ბედნიერება. Მე მგონი განშორების ტკივილი ნელ-ნელა მოიკლებს და ეს სიხარული იმისი, რომ ბატონგიზის სული ამ ფესტივალით კიდევ დამატებით იტრიალებს კონსერვატორიის კედლებში. Და ეს სიხარული ბევრად უფრო დიდია და მე დარწმუნებული ვარ, რომ თაობების მანძილზე ეს სიხარული სწორედ იქნება მისი აქ ყოფნის კიდევ ერთი მანიფესტაცია. Ყველას გილოცავთ ამ შესანიშნავი მუსიკოსის სახელობის ფესტივალის დაარსებას, რადგან მისი კვალი დატოვებული ქართულ მუსიკაში არის წარუშლელი და მისი შთამომავლობა მისი მოწაფების სახით და მოწაფეთა მოწაფეების სახით ასევე უსასრულო და წარმატებული. Გილოცავთ ყველას, დიდი მადლობა. Thank you.
Thank you.
დღევანდელი დღის აღსანიშნავად ჩვენ დავამზადებინეთ ფესტივალის სამახსოვრო სიმბოლოები, რომლის ავტორი გახლავთ სოფოეცა და შვილი, დიდი მადლობა მას. Და გვინდა, რომ ეს სიმბოლოები გადავცეთ ფესტივალის ყველა მონაწილეს და ბატონიგიზის ოჯახს. Სცენაზე ვთხოვ ბატონიგიზის ვარს, კოტე ამირეჯიბს. Kalbatoni manana doyjashvili. Zia Jajanidze. Marina Nadiradze. Sasha Korsantia. Irma Gigani. Sakartvelos Simfonietas direktori, Kote Katsradze. Georgi Tatulashvili. Კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გითხრათ მობრძანებისთვის. Გელოდებით ხვალ ფესტივალის დასკვნით კონცერტზე. Მადლობთ.